ჩავილი და წვა ვაგინალურ არეში, თეთრი გამონადენის საშუალო, ტკივილის სქესობრივი კავშირის და მოშარდვის დროს, შეშუპება და სიწითლე ვულვის არეში. თუ ეს სიმპტომები გაწუხებთ, დიდი შანსია სოკოვანი ინფექცია გქონდეთ. ვაგინალური სოკოვანი ინფექცია ყველაზე ხშირად გამოწვეულია კანდიდას ტიპის სოკოს მიერ. ის საკმაოდ გავრცელებულია და ქალების უმეტესობა ცხოვრებაში ერთხელ მაინც აწყდება ამ პრობლემას. ხშირად მეკითხებიან რა იწვევს სოკოვან ინფექციას. მისი გამომწვევი მიზეზები შეიძლება იყოს ანტიბიოტიკების მიღება, ჰორმონალური დარღვევები, შაქრიანი დიაბეტი, იმუნიტეტის დაქვეითება და ასევე მჭიდრო და სინთეტიური სათვლების ტარება. ჩემი რჩევა იქნება, თუ გიწევთ ხანგრძლივი ანტიბიოტიკოთერაპიის გამოყენება, აუცილებლად ჩართეთ საპროფილაქტიკოდ სოკოს საწინააღმდეგო საშუალება. დაიცავით პირადი ჰიგიენა. გამოიყენეთ ნატურალური ქსოვილისაგან დამზადებული საცვლები, თავი აარიდეთ არომატიზირებულ საბნებს და ინტიმური ჰიგიენისათვის გამოიყენეთ დაბალანსებული pH-ის მქონე ინტიმ გელები. თუ სიმპტომები გრძელდება ან სოკოვანი ინფექცია ხშირად მეორდება და თქვენით ვეღარ უმკლავდებით, აუცილებლად მიმართეთ გინეკოლოგს.